31 მაისს შვეიცარიული საერთაშორისო სკოლა თამაშობანას წლის ყველაზე დიდ თამაშზე STEM აქტივობებით იყო წარმოდგენილი. ღონისძიების ფარგლებში თამაშობანას სტუმრებს საშუალება ჰქონდათ ჩართულიყვნენ შემეცნებით პროცესში და ამოეხსნათ ლოგიკური, მათემატიკური, მექანიკური თუ სივრცითი თავსატეხები. დავალებების წარმატებით შესრულების სანაცვლოდ კი ბავშვებმა შვეიცარიული საერთაშორისო სკოლისგან სამახსოვრო საჩუქრები მიიღეს. გარდა ამისა, სკოლის პატარებს დახვდათ ბავშვებისთვის საყვარელი რობოტი ვილი და 3D პრინტერი, რამაც ეს დღე კიდევ უფრო სახალისო და ტექნოლოგიური გახადა. მარტო თამაში მოსაწყენია და ძალიან მიხარია, რომ თამაშობანა და შვეიცარიული საერთაშორისო სკოლა თბილისში დამეგობრდნენ. მართლა უმაგრესი ვორქშოპები გავაკეთეთ ერთად, იყო აქ საინტერესო რაღაც STEM-ის მიმართულება, რობოტების ვორქშოპი და საუკეთესო დღე შექმნა ამ სკოლამ ბავშვებისთვის და იმედია, რომ მომავალშიც ბევრი კარგი პროექტი გვექნება ერთად. შვეიცარიული საერთაშორისო სკოლა თამაშობანასთან თანამშრომლობით წარმოდგენილი არის თავისი აქტივობებით. ჩვენი სკოლა სექტემბერში იხსნება და ის რაც სკოლაში დახვდებათ ბავშვებს, STEM-ი, ტექნოლოგიები, სამეცნიერო აქტივობები, თავსატეხები, ჰქონდათ საშუალება ბავშვებს, რომ ამ აქტივობებით დაკავებულიყვნენ და წარმატებით დაძლევის შემთხვევაში, აწყობის შემთხვევაში გადაეცათ საჩუქრები და წამახალისებელი პრიზები. ასევე ბავშვებს დახვდათ ჩვენი სკოლის რობოტი ვილი. ძალიან სახალისო აქტივობა არის ესეც, ძალიან უყვართ ბავშვებს ჩვენი ვილი. ასევე საშუალება ჰქონდათ, რომ ენახათ 3D პრინტერი, სადაც იბეჭდება 3D მოდელები, რომელიც შემდეგ სკოლაში საგაკვეთილო სწავლების ფარგლებში მოსწავლეებს აქვს საშუალება, რომ თვითონ შექმნან ეს 3D მოდელები და ამ 3D პრინტერზე აწყონ დღეს ამ ყველაფრის ხილვის და გამოცდის საშუალება ჰქონდათ სტუმრად მოსულ ბავშვებს. შვეიცარიულმა საერთაშორისო სკოლამ თამაშობანასთან კოლაბორაციით დღევანდელი დღე გაულამაზა ბავშვებს, რისთვისაც გვინდა მადლობა გადაუხადოთ. ძალიან კმაყოფილები ვართ, ძალიან იმხიარულა ჩემო შვილმა და რა ვიცი, ზოგადად სკოლის მიმართ დადებითად ვართ განწყობილები, გვაქვს კარგი მოლოდინები და ველოდებით ახალი სასწავლო წლის დაწყებას მოუთმენლად. შვეიცარიული სკოლის ოთახში გავაკეთე მათემატიკური თავსატეხები, ასევე რობოტს ვეთამაშ და ყველამ ძალიან ვიმხიარულეთ.